დადეექთავის ადგილზე საღამო მშვიდობისა, როგორ ხართ რა შვებით, გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს, ცხოვრობის ბრწყინვალე დღესასწაულს, რა შვებით, როგორ ხართ. Didi madlova tvitul tkuenta gans molotsvistvis bevr momomilotset dres dabadebis dre da ughremes madlobas geobnebit akidan didi madlova imekvarkhalt tvitul tkuenta ni zhan bevrs nitnats chemvis da zhalyan zhalyan madlova tkuen იმ თბილისი ტყვებისთვის, რომელიც დაიმეტეთ მოკლედ ჩემთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ეს გავთიშო და მომიწყდა გამორთვა, იმედია არ დამიბლოკავს YouTube ვიდეოს. მოკლედ დღეს მქონდა ძალიან ისეთი დღე, აი პოზიტივით დატვირთული ემოციებით სავსე. Levani დღეს სამწუხაროდ მუშაობს. ჩემი დაც გუშინ ჩვენთან იყო და დღეს მუშაობდა და რაღაცნაირად ისე ვიყავი. გუშინ დედა ჩემმა დამირეკა და შეიძლება ხვალო მოვიდეო, მაგრამ არ ვიცი ზუსტად მოახერხებ თუ არაო და დილით მომწერა რომ სავარაუდოდ ვერ მოახერხებო და გამიკეთეს სიურპრიზი. მოკლედ იყვნენ ჩემები და მაჩუქეს ძალიან საყვარელი დღე. აი ესეთი ემოციებით დატვირთული ვარ და მოკლედ ძალიან დაჩის ნახე. დაჩი კარგი, დედიკო კარგი. ძალიან ვარ აი რაღაცნაირად დამუხტული ბედნიერებისგან. წინაზე ჩავწერე ვიდეო, რომ არ მიყვარს მეთქი ჩემი დაბადების დღე და ყოველთვის დაგრძული და ისე ვარ თქო, იმიტომ რომ რაღაც არ მიყვარს, არაფრის დაგეგმვა, რაღაც ისის წინასწარ რაღაცა და დღეს მაქვს რაღაც ძალიან ბედნიერი დღე, იმიტომ რომ იყვნენ ჩემი მშობლები, მოსულები, დედა ჩემი, мама ჩემი, ჩემმა ძმამ ვერ მოახერხა, ჩემი დები მუშაობდნენ. იყო ჩემი მამიდაშვილი და იყო ჩემი მული, მოკლედ და რაღაც ძალიან საყვარელი დღე გამოვიდა საერთო ჯამში. мама. გაუხარდათ ძალიან ბავშვებს, ბებია ბაბუას ნახვა. არც არაფერი გადამიღია, არც არაფერი იმას მიქნია გამიკეთებია სახში. სულიად შვიდა წყნარად ვიყავი დილით, ვინაიდან და რადგანაც მითხრა ჩემებმა რომ ვერ ვახერხებთო მოსვლასო. არც არაფერი გამიმზადებია. მოვიდა დედა ჩემი მოკლედ. აი ეს მოულოდნელად და ყველაფერი გამზადებული მოიტანა, დაწყებული. ანუ შეიძლება არ უნდა ვამბობდე, მაგრამ ტორტიდან დაწყებული ტორტი წუხელაც ჰქონდა ჩემმა და გვიან მომართვა. ყველანაირ საჭმელი გამზადებული მოიტანა, უბრალოდ და ეს მაგიდაზე დავდე, გავშალი, დავჯექი და გემრიელად გავატარე მოკლედ დღევანდელი დღე. ისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდით ჩემ მშობლებს. ძალიან მადლიერი ვარ მათი, ძალიან მადლიერი ვარ უფლის რომ ყავს აი ესეთი მშობლები და მადლიერი ვარ თქვენი რომ აი ესეთი სიტყვა და სიყვარული არ დაიშურეთ მოკლედ ჩემთვის და მადლიერი ვარ ჩემი პატარების დღეს ვარ ჩემ მთელი დღეა მღერის, იმიტომ რომ დღეს დედას დაბადების დღე გაჩერდი დაჩი. აი ესეთი წვიმანებისგან იქნება ბედნიერება, ჩემო სიყვარულო, მადლობ, გაჩერდი. დაჩი, გასქურას შეეშვი, გეხვეწები. ეხლა მაქვს სახლი, საშინელად არეული, დარეული, ეხლა გავაცილე სტუმრები, რაღაც სტუმრები, ჩემი მშობლები, ჩემი მამიდაშვილი, ჩემი მული, რომელიც ხოთაშორის დავათვრე და მეც ძალიან კარგად ვარ. დაჩი, შეეშვი, გეხვეწები ამას. და ეხლა უნდა მივალაგო, მოვალაგო სახლი, თორე ისეთი არეულობა ჩემთან, ძალიან არეული მაქვს ყველაფერი. აუ დაჩი, რა შვები, დე გეხვეწები არა ეგრე. აი ეს იყო ჩემო ძვირფასებო, ჩემო საყვარლებო, ჩემი დღევანდელი დღე. შეეშვი ამებს ახლა, ამებს მე მიხედავ, უცებ ნიბალაკ მოვალაგებ. ეხლა სავარაუდოდ ლევანი და ჩემი დაც მოვლენ მალე სამსახურიდან. ნახეთ რას მიგავს ხელი დაჩის და უბია ჩემი ეს კოსმეტიკა. ვაჩე რა შვები.
Dres cum dedas dabadebis dghe, aba chem tel dghe amtsmeris. Dres cum dedas dabadebis dghe, a namdula dedas dabadebis dghe, deda gakhda 32 წლის და სამალი რა არის ამაში. წინა ვიდეოშიც ვამბობდი რომ არასდროს არ მეყარდა ჩემი დაბადების დაბადების დღის აღნიშვნა. ეს რაღაცნაირ ხასიათზე ვარ თქო ამ დღეს. Da, arăstrus ar miqvarda am dris dagebva. Aciileba. Bači, ara aciilebe khetsebi gauta. Kai bodishi, olo. Midit da dek sadats aige dediko eseni, ratkinda eseni tamashi ki arai. Arăstrus ar miqvarda mokle dghevandeli dris agnishna, magram dghevandeli dghe namdilad iqo chemtvis a es. Ekhets dasamaxsovredali. Dadebiti emotsiebit axsavse da datvirtuli dghe moqvet ai ese arts araperi gamiketebi arts davghlil var ai ese momiqo deda chema moqvet siurprizi da tviteul tkentaganis molotsva da is tbili sitqvebi moqvet iqo chemtvis ai arvit ai zhan didi sala zhan didi energia zhan didi pozitivi ristvisats კიდევ და კიდევ გიხდით მადლობას. არ დავიღლები ამის თქმით, რომ აი ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ღმერთმა ორმა გადდა, ათმა გადაგიხადოთ ის სიკეთე, რასაც მოკლედ ჩემი მისამართით არის შურებ თქვენ თქვენი სიტყვებით, თქვენი სურვილებით. დაში არ ქნა ეგრე. No no no. არ ქნა, გაფუჭდება ეგრე. მიდით და დიდი სადაც აიღე, მიდი. და ესე აი ესე დღეს არაფრის ჩაწერას არ ვაპირებდი, არაფრის გადაღებას არ ვაპირებდი, მაგრამ მაინც ცოტა ხნით შემოგიქროლეთ, გაგიზიარეთ ჩემი ემოციები. შეინახე მიდი დედიკო სიყვარულო დადემო. მაიკეთ. ამათ მაგად მოყარეს ჩემი რაღაცეები. და მაინც შემოგეჭერით. არ მინდოდა რომ ესე აი ეს ცინცხალი რაღაც ემოცია რო გაქ ადამიანს და რაღაც აღფრთოვანებული რო ხარ იმ კეთილი სურვილების გამო, რასაც თქვენ ჩემ მისამართით. აჰ, ეს მიდი. კარგით რა დედა, კარგით რა. ჩემი მისამართით არიშურებთ და რისთვისაც ძალიან ძალიან მადლიერი ვარ მე თქვენი. შირა შვები დედა. აუ, კაი რა დედა. ხო, აი, ნახე რა დაიმსგავსე ხელები. აუ, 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 აუ. მოკლედ, ბედნიერ საღამოს გისურვებთ ყველას. წარმატებულ საღამოს გისურვებთ ყველას, ჯანმრთელობას და დიდ ბედნიერებას გისურვებთ. ჩემო გამომწერებო და არა გამომწერებო. გთხოვთ, გამოიწეროთ ჩემი არხი, გამომნახეთო და მაინც შემოგეჭერით. ესეთი არ მინდა. თქვენთან იმისთვის რომ მოკლედ მეთქვა ჩემი ეს გრძნობები, ემოციები, ჩემი გრძნობები, ჩემი აზრები გამეზიარებინა თქვენთვის. კიდევ ერთხელ, ხო, კარგი ბაჭო. აღარ დავწერე, უბრალოდ არ ვიცოდი და კაი, დიდიო სიყვარული. კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას თვითონ თქვენთანგანს იმ ყველაფრისთვის, იმ სურვილებისთვის, რაც არ დაიშურეთ ჩემთვის. ბედნიერად და მიყვარხართ და მაბედნიერებთ ძალიან ძალიან მე თქვენ. აბა თქვენიც.